სოციალურად დაუცველი ჯამბულ შოთაძე ბათუმის მერიას უყურადღებობაში აჭარის გარემოს დაცვის ინსპექციას კი უსაფუძვლო დაჯარიმებაში ადანაშაულებს. უფლებადამცველ თამაზ ბაკურიძესთან ერთად შოთაძემ დღეს ბათუმის მერიას სასამართლოსა და გარემოს დაცვის ინსპექციას თხოვნით მიმართა, რომ გაითვალისწინონ მისი მდგომარეობა, მოუხსნან ჯარიმა და დაუბრუნონ კუთვნილი ავტომობილი. საქმე შემდეგშია. შოთაძე ირწმუნება, რომ მერიას შეშით უზრუნველყოფის თხოვნით რამდენჯერმე მიმართა, თუმცა უწყებამ სოციალურად დაუცველი ოჯახის თხოვნა არ დააკმაყოფილა. ამის შემდეგ კი ოჯახმა კუთვნილ მიწაზე არსებული ხემოჭრა. გარემოს დაცვის ინსპექციამ კი, როგორც მოქალაქე ამტკიცებს, შეშის უკანონოდ მოჭრისთვის 1000 ლარით დააჯარიმა და კუთვნილი ავტომობილიც ჩამოართვა. შოთაძე ამბობს, რომ საქმეზე სასამართლო მოსმენა გუშინ გაიმართა, თუმცა ოჯახის მდგომარეობის გათვალისწინებით პროცესი დროებით გადაიდო. ოქშვის ჩავწერე, თხოვნითაც ჩავწერე, რომ არ ყოფილიყო ვიყავი სოციალურად დაუცველი და არ შემეძლო ჯარიმის გადახდა, მოდა გუშინ მქონდა სასამართლო და გადაწყვიტა, ანუ გარემოს დაცვამ გადაწყვიტა, რომ უნდა დამეკისოს მანქანის ჩამორთმევა, შეშის ჩამორთმევა და 1000 ლარიანი ჯარიმა. ოჯახი, რომელმაც მიმართა ხელისუფლებას საფსებით კანონიერი გზით და მიიღო უარი, იძულებული იყო თავის საკუთარ ნაკვეთში მოგლეჯილი, თითქმის მოგლეჯილი ხე წამოეღო და ამ დროს სახელმწიფო მას აჩერებს და ართმევს შეშასაც, ავტოსატრანსპორტო საშუალებას, რომელიც იყო ნათხოვარი და ამას ემატება კიდე ჯარიმა. ეს არის სრულიად უპასუხისგებლო დამოკიდებულება. პირველ რიგში ყველასთვის, არა მარტო ჯამბულ შოთაძისთვის, ანუ ყველა მოქალაქესთვის, რომელიც კერძო საკუთრებაში მოიპოვებს ხე ტყეს და მის ტრანსპორტირებას აკეთებს ერთი ადგილიდან მეორე ადგილას, აუცილებელია იცოდეს ის, რომ არამარკირებული ხე ტყის ტრანსპორტირებისათვის სავალდებულოა ქონდეს მას მუნიციპალიტეტის მიერ გაცემული ადგილწარმოშობის ცნობა. მოსამართლემ განუმარტა ეს უფლებებით, მისთვის კარგად არის დღეს უკვე ცნობილი და მიცა გონივრული ვადა, რომ წარმოადგინოს მტკიცებულებები აი ამ კუთხით, რომ ნამდვილად არის თუ არა ეს ვინმეს კერძო საკუთრებაში მოპოვებული, სად არის მოპოვებული და კიდევ ხო მეორე გარემო იყო სოციალურ დაუცველთა ფენას მიმეკუთვნებიო და ამ კუთხით უნდა წარმოადგინოს ცნობა.